მოგესალმებით მეგობრებო, მე ვარ პოდკასტუბი და დღეს ჩვენ ერთად გადავანგრევთ აი ამ რაღაცას, რომელსაც ესე ზევიდან უნდა შევხედოთ. იმედია ხვდები. ო, აი. კლავიატურის განადგურება იქნება. ოპ, всё, ფრენა ჩავრთეთ ეგარი. ჩართული შესაძთავ იყო. აი ისიც კლავიატურა განადგურეთ, როგორც გაიგეთ და მოდი დავიწყოთ. პირველ რიგში, შავი ხვრელი გვაქვს რაღაც სიახლე, მოდი გამოვცადოთ რა სიზავს. აბა შედა არ მშობს შავი ხვრელი ხარ შენობა იმუშავე ეი შავი ხვრელო დადო მეტო არ მშობს ესა აი ამან იმუშავა ცო შავი ხვრელიც ამუშავდა ცო ოპა წავიდა წავიდა მიზიდები უბრალოდ ძალიან ბევრია ო წავიდა კიდევ დავეხმა რო ჩავხრელს რო ამუშავდეს ექიდან აქიდან ყველა მხრიდან იდი ჩო დავიდა ო აი ხო ამბობდი მუშავებს ხო ამბობდი დავიდა აუ ნახე როგორ ჩაყალაბ ერთიანად ყველაფერი ვაი one punch-ი არ გინდა ой мне стёгишия короба карги моди магалитат убрал сахши моди да гвинаро чакучи уртқат клавиатурас о цели нацили да ишала моица заметес физикан როგორ იქნება ის оп აი ეს თვითონ მოვიღოთ მაგალითად წმენდ ვითომ ჩვენ კლავიატურას რა ჯერ ხომ ამოვაძროთ ესენი აი ეს ხომ ამოვაძროთ ხოლისი აძროთ ხოლმე. ხო, ამოვაძე. მართლა არ მინდოდი ამის გაკეთება. კაი, სხვა გზა აღარ არის. აა! ჩი! ოო! განადგურდა ყველაფერი. აი, ეხა უნდა შავიხრელი ამას. სად არის? აი, აქ არის. წავიდა. დავჯდით. აი მაგალითად აქ უცებ გამოჩნდა შავი ხვრელი. ტრახტიბა. აი, მიზიდა 1-2 რაღაცები. შეო. მიზიდა. ანუ წესით ბოლოს ყველაფერი უნდა შეიერთოს. ხო, იდეადებს მაგაში. ნახე ამხელა. ო, საიდან მოაქვს უკვე ნახე. მგონი რაც უფრო დიდია, უფრო შორიდან მოაქვს. Тут кое-что есть шанс. Окей. Easy, да? Мец миқвар. Мияра, мияра минда. Оу, ахи, мхел рагас гахта. Ситуация, магалица, თქვენ мисейнებთ თქვენი танკით, რომელიც არ დადის ატომბაც, რატო არ დადის? Контроლიუსე თუ хай миси, ага, всё, ეგარი. აი, мисейнებთ танკით და დაგხვდეთ კლავიატურა гигантური. და აშვებით. ეჯახები სამ კლავიატურას. ოი. სადამდე გაივლის? მაგალითად ვეღარ გადის, არა პრობლემა. ჩვენ ამ დროს ხელს გაქვს ჩაქუჩი. და გაქვს ასევე ტურბოები. უშენ რა უცებ ტურბო. ყველასაც ვისაც გაქვს ტურბოები სახში დაპლიუსით. კარგი, და უნდა ჩავჯდეთ ახლა ტანკში. თავარი ეგარი. ამ შემთხვევაში. ტანკამდე უნდა ჩავაღწიო. და წავიდა. აი, უკვე შეიცვალა სიტუაცია. იდი. უნდა გავიარო, არ მაინჭერისებს. ბოლომდე უნდა გავაღწიო აქედან. შუაში უნდა გავიარო მთლიანად. მიდი. ვიდი ტანკო? ო, ზევით ხარის ავიდა თითქოს. ვიდი. აი და გამოდის ესეთი რაღაცა. ზია. კარგი? მე მივხვდი, მეორე კლავიატურაც არის გვერდით.
და ბარე მისი ცხოვრება შეგვინგრია. რაღაც ისეთი ამბები. ოპა. ბერო. აი, ისეთი მაიმუნები ზერესით. შვინირია. და ნახეთ, აბა რა მოხდა. ო! გატო მოიხეთხა ესეც. ოპ. აჰა. უცებ ჩამოხსენით რა ღილაკები. შეგვიძლია გავასუფთავოთ. ისე შევა. ნახე, გადაიარო ბრო, ჩუოში გაჭარა ყველაფერი. ესე კიდევ რა ხდება? მაგალითად გავუბრეს ეს თამაში რაღაცაზე და გვინდა რომ უშტი ჩავარტყათ კლავიატურას. მაგრამ ამბუდროულად ჩვენ ვართ one patch man-ი. ყველა პერსონალია მის გარდა. კარგი, აი ეგ რა იქნება. შენელებული კადრით უნდაოთ. ჰეი! გადაო, მეთქი რა მეხდებოდა. კაი, აშკარად წინეჯობდა. ოღონდ შენელებული თუ ნახოთ. ავიდა, ადი აძვერი. და ო, კაი. კაი, მაშინი ხა? აი ესეც რაღაცაზე ასე თქვით. რემ კაპარემ გავოსუფთავ ცენტრი. ო. ო. ოდია. ბუ! ერთი კლავიატურისგან ორი კლავიატურა გავაკეთეთ. კიდე ისიც როგორ შეგვიძლია ორი კლავიატურა გავაკეთოთ. მაგალითად აი ეს. აი იდეალური გამოა, ხო? აი ესე ჩამოვიჭრეთ რა. ერთ-ერთ ძმას, მეორე ძმას. სიო, არავინ არ დაწყენია. შენიერია. მითმოიტეს. ოპა. დაქთოზე რა კავიტურა გეცემა. დაუცებ. ამ პანჩმენი რო ხარ. აბა ჰე. კაი, არიყო ესენი რეალური სიტუაციები. მოდი ხა რეალური სიტუაცია ვიყოთ. უბრალოდ ქუჩაში ხარ და ტირექსი მოგზდევს. და აღმოჩნდა რომ კლავიატურაც აქ არის, შეგიძლია კლავიატურაზე გაერბინო. და ტირექსი რას იცავს? კლავიატურა შემოულის? თუ გადმოვა კლავიატურაზე. ოო, კლავიატურაზე გადმოსვლა გადაწყვიტა. ოო, თუ შეიძლება გაიჭედა იქ. ამიტომ ნუგიშინია, ტირექსი თუ მოგზდებს კლავიატურაზე ადიქი. დადიქი უბრალოდ და გადარჩები. რასაკეთებს? ხახი რა უქნა? კლავიატურას ნახი რა უქნა? შემიგე, შეიძლება თუ ტირექსია, ენდი გარკვი ხა ეს ამბავი. მოკეთხა ხო? დაოცულით ამიჭოხდები წინა ვიდეოში. კი, და შემდეგ ვიდეოში. წინა ვიდეოში შეგვიძლია ჩოხდები. იქა ჩოხდები. აბა